ვარ რო ხარ, იცი ხო? იქ ივლოს და იყოს. გაანები თავი. შენ სულ გაგიჟდი. რას აკეთებ ვერ გავიგე. I got my own thing going, you can see it in my eyes. I got my gonna realize I go my way. მგონი გვეშველა. I made a new აი ეს მორაგბე უნდა გახდეს ჩემი სიძე, გადაწყვეტილია. ნუ გადაირევი ხოლმე რა. სახლში მივდივარ. რას ვაშავებ? ბიჭი შენ შვილს უნდა მოეწონო, შენთვის ნუ არჩევ. ტელევიზორში დაინახე და ეგრევე ჩაიციკლე. თან ვერ ხვდება, რომ ახლოს მისვლის შანსიც კი არ აქვს. გოგოებო, ნახეთ. შეხედეთ შემთხვევით ვინ გავიცანი. ნახე რა მხეცია, ფერარი ყავს მოტყნული ორჯერ. ბოლო ჯერ გიმეორებ, ის ბიჭი ალექსის შეყვარებულია და არა შენი. რა მოხდა მამა, ვინ გაგაბრაზა? დავშორდით. არა და მეგონა ვუყვარდი. მერე? ვერ ხედავ რომ მიყვარხარ. არა, ჩემზე და ალექსზე ვამბობდი. ბიჭი 100 მეტრს 11 წამში გარბის, მაგის მიტოვება იქნება? ისე რომ იცოდე, სხვა რამეებსაც 11 წამში შვებოდა. სად მიდიხარ? ხო. შეყვარებულმა მომაკითხა. ეგ არ არის შენი შეყვარებული. კი, არის. პედოფილის ვიძზე რატომ დგას? ცუდი შეგრძნება მაქვს. დომას საჩუქარი უკვე გაუგზავნე? არა კაცო. ეს რა არის, ღადაობთ? პონი. გილოცავთ! მთელი ცხოვრება იმას წუწუნებ, რომ სამი გოგო გყავს და არც ერთი ბიჭი. იცი რას უზამ ნებისმიერს, ვინც ჩემ გოგოს აწყინინებს? ჭუჭუში ვესვრი. განდონი ბავშვი. ფუ რას გავს?.